45 წელი ქართული თეატრის სცენაზე და 83-მდე ერთმანეთისგან განსხვავებული როლი მარჯანიშვილის თეატრის წინ გუშინ მარლენ ეგუტიას ვარსკვლავი გაუხსნეს. რონისძიების ფარგლებში თეატრში მარლენ ეგუტიას შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ვარსკვლავის გახსნა საქართველოს დამსახურებულ არტისტს ქართული თეატრის მოღვაწეებმა მიულოცეს. Მინდა მიულოცო დიდ ქართულ მსახიობს, ბატონ მარლენ ეგუტიას, მის სახელობის ვარსკვლავი, რომელიც აღდარჩება საუკუნეების განმავლობაში, ისევე როგორც ის დარჩება ქართული თეატრის ისტორიაში. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ თეატრში არსებობს ისეთი მსახიობი, რომელიც განურჩევლად ჟანრისა, განურჩევლად დიდი თუ პატარა როლისა, ის ყოველთვის არის საჭირო და აი ეს ვარსკვლავიც არის ნიშანი იმის, რომ შეიძლება არ თამაშობდეს სულ მთავარ როლებს, მაგრამ თეატრში იღვაწო ისე, რომ გაგიხსნან ვარსკვლავი.